ორდღიანი ვიზიტით საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე ბათუმში იმყოფება. უწმინდეს და უნეტარესი თამარობასთან დაკავშირებით ხვალ 13 საათზე თამარის დასახლებაში თამარ მეფის ტაძარში პარაკლის გადაიხდის. 14 საათზე კი ფერიის ბავშვსასახლეს ეწვევა, სადაც საჭოროში მცხოვრებ აფხაზებს შეხვდება. ანალოგიური შეხვედრები ბათუმში უკვე მესამე წელი ეტარდება, რომლის მიზანი ქართველთა და აფხაზთა ურთიერთობების აღდგენაა. ხვალ შედგება აფხაზი შემოქმედის ანზორ კუდბას წიგნის ფიქრის სავარძლის პრეზენტაცია. 15 მარტს კი გონიოს ციხეზე წმინდა მატათა საფლავ თან პატრიარქი პარაკლის გადაიხდის. მოგვიანებით კი უწმინდესის და უნეტარესის პატივსაცემად და აჭარის შემოქმედებითი კოლექტივის კონცერტი გამართება. ასევე დაგეგმილია ილია მეორეს შეხვედრა სარფში მცხოვრებ ქართველ აზებთან. დღეს გონიოს ციხეზე პატრიარქის საზეიმო დახვედრა მოაწყეს აჭარის უმაღლესი საბჭოს წევრებმა ჯემალ ფუტკარაძემ და საპატრიარქოს აფხაზთა ურთიერთობის აღდგენის კოორდინატორმა მარინა ხანთაძემ. პატრიარქი უკვე დიდი ხანია ქართულ აფხაზური საგას პროექტის მხარდამჭერია და აი ამ პროექტის ფარგლებში იმართება ეს შეხვედრა. და ყოველთვის მხარში გვიდგას და როგორც სულიერად ესე ყველანაირად გვიჭერს მხარს, რომ ეს პროექტი როგორც მივიდეს ბოლომდე და აფხაზებთან ის ძველი ურთიერთობა აღდგეს, რაც ომამდე იყო. ერთი თვის განმავლობაში პატრიარქი ორჯერ ესტუმრება ჩვენ ქალაქს, ეხლა ჩამობზანდება იმისათვის, რომ მოხდეს შეხვედრა აფხაზებთან, აჭარაში მცხოვრებ აფხაზებთან. მოიხსენება, თვალე არის თამარობის დღესასწაული, დიდი დღესასწაული, წინასარგილოცავთ და ამასთან დაკავშირებით პატრიარქი მოილოცავს ბენზეში თამარის სახელობის ეკლესიაში და შემდეგ ფერიის სათნოების სახლში შეხვდება აფხაზებს, აჭარაში მცხოვრებ აფხაზებს.